შვილი პარლამენტის წევრი იყო 8 აგვისტო, არა 12 08 0002-ზე. შემოსვლა 8-ში შემოსვლა და 12-ში წასულა. გასვლა რომან მარცაგიშვილი 08-08-03-53. კობანაყოფია 08-07, 7 აგვისტო. კობანაყოფიაზეც მოგიყვებით კიდე. დავით ბეჟუაშვილი, ერთი წუთი, დავით ბეჟუაშვილი. ოდან აყოფიამ გამოაგზავნა 30000 საფასო. ეს ხელი სუფალი დავიწყე. თავარსარდით რომლის გაქცევის კადრები ვნახეთ. დავიწყე ამით. დავიწყე. თავარსარდალი. თავარსარდალი იყო პასუხისმგებელი. ორი იმბომებოდა, მაშინ იყო. სადგარბოდა, სად? ქვენი ლიდერი. სადგარბოდა, სად? ბრონირებული შოშიკი თუ არ გებოდა სიტყვას ვერ იღებდა. კარგი, ბატონო გოგო. დღევანდელ თავარსარდალზე საერთოდ ხმა არ ამოვიღეთ. ძალიან თქოს უნდა ვაცადოთ თავს. მე ძალიან წუხვარ, ძალიან წუხვარ. თუ ამ ახალგაზრდებს ძალიან ეამაყებათ იმ კადრების, რომლითაც ჩვენ ყოველას დღესაც გვცხვენია და თქვენც და ეს მიგაჩნიათ, რომ ეს იყო გმირობის და მამაცობის მაგალითი, რაც ჩვენ ის ვნახეთ. მერე ბიჭია ივანიშვილის მამაცობას და გამბედაობა. თურქეთში ეგ არ არის, ასე სამართლებრივად. არავინ არ იცოდა. სადაც დავაქ მაგრამ ჩაიკითხოს ის. ჩვენი ლიდერი სადაც თქვენ ასახელებს ახსენებთ ბიჭია ივანიშვილის მამაცობას. ლაპარაკეთ ხელისუფლებაზე, რომელიც ის არის შემოსული ხალხის სიასკეთ ჯერჯერობით. გასულებს. ეკატერინა როგორ არის გასული როცა? ბატონო დავით, უნდა დავაცადოთ, ესე შეუძლებელია. ესე არის შეუძლებელი მაყურებელი. ის უფრო აინტერესებს დამიჯერეთ რომ მოისმინოს მართლა ინფორმაცია თუმათავად გავყვეთ თქვენ დასუნებული ხართ აი ამ ინფორმაციით მაყურებელი იგებს იმ ინფორმაციას რომელიც რეალურ სურათს ქმნის ვინ გავიდა და ვინ გამოვიდა ეს ახლა ვინ გავიდა არა ქაბატონი ეკა რომელიც ეს არის ოფიციალური ინფორმაცია რომელიც ბატონ დავითაიას კომისიაში დევს ეს არ არის ექსკლუზივი ესე ვთქვა ეს არის კომისიაში